Ce service. Il y a pas de Ich bin gerade. Komm, ich kann sicher was sehen. Da mal. ჩვენი მოთხოვნა იყო რომ ბინა გვეკუთნოდა ოროთახიანი ბინა და შემოგვთავ აზეს ერთი ოთახი რომელზეც ჩვენ უარი უთხარით გუშინ უნდა მიგვეღო ბინა და გვითხრეს რომ სიიდან ამოგშალეთ ჩვენ წინა წლებში აიეთში ცხოვრობდი არ ცხოვრობდი დამატების სიაში ვიყავი იმ პატარა შენობაში შედის არადევნილები და ვისაც არ ეკუთვის ბინა ესეთი დევნილი ვრჩები გარეთ Вот, говорит, я не знаю, как это. Это, наверное, очень хорошо. Артист, вот, да, вот. Да, да.